გამარჯობა, მე დანებო. ძალიან საინტერესო ბრენდის დანები მინდა გაგიზიაროთ. ძალიან გამოირჩევა ხასიათით, გამოირჩევა დიზაინით, გამოირჩევა ხარისხითაც, რა თქმა უნდა. ეს არის ჯეკ ულფი. ჩემს გვერდზე შეხვდებოდით რამდენიმეჯერ, როცა დავამყარეთ მასთან პირველი კონტაქტი და დაგვთანხმდა ურთიერთობაზე, მაშინ გაგიზიარეთ ინფორმატიულად. ახლა ამინდა თვითონ დანებზე შემოგთავაზოთ ვიდეო. ამ შემთხვევაში ერთ მოდელს გაგიზიარებთ. ეს არის ჯეკ ვულფის განსლინგერ ჯეკ. სანამ დანებზე გადავალ, თვითონ პიროვნებას რაც შეეხება, ჯეკ ვულფი არის, ის ბენჯამინ ბელკინი არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მოწესრიგებული ადამიანი, ვისთანაც გვაქვს ურთიერთობა და ძალიან განსხვავებული ხედვა აქვს და ძალიან სასიამოვნო ადამიანი არის. Ну, პირველ რიგში ეს მოწესრიგებულობით მსგავსი მოწესრიგებული მომწოდებელი და ხელოსანი, ალბათ, ну, ძნელი ამ შემთხვევაში ამ ეტაპზე არ მახსენდება, მოკლედ. ძალიან მოწესრიგებული კაცი არის, განსხვავებული მარკეტინგი აქვს, თვითონ ადგენს ფასებს ყველა დილერთან, ჩვენ შემთხვევაშიც ფასს თვითონ ადგენს, რაოდენობასაც განსაზღვრავს, რა რაოდენობები უნდა ავიღოთ, მოკლედ, და თავისი პრობები აქვს. კვაწყობს, კვაწყობს, არ კვაწყობს, კარგად ვიყოთ. მოკლედ. დანებს რაც შეეხება, დიზაინერი არის, დანებს აკეთებინებს, უკვეთავს ჩინეთში და ფიქრობ ალბათ ბესტეკთან თანამშრომლობს. ზუსტად ვერ ვნახე თუ რომელ კომპანიასთან თანამშრომლობს, თუმცა ფიქრობ, რომ ბესტეკი, იმიტომ რომ ჯოზეფ ეროსთან მეგობრობს ძალიან და ჯოზეფ ეროსთანაც ბესტეკი გვიგზავნის ხოლმე. ამ შემთხვევაშიც ფიქრობ, რომ შეიძლება ეგ იყოს. შეიძლება სხვაც, ძალიან ბევრი მაღალტექნოლოგიური ქარხანა არის ჩინეთში, რომ ძალიან მაგარ დანებს აკეთებენ. მოკლედ, ბენჯამინ ბელკინმა, ამ ჯეკ ვულფის დამაარსებელმა, ну თვითონ ბრენდს სახელი დაარქვა, ბაბუამის ერქვა ჯეკ ვულფი და ბრენდსაც დაარქვა ჯეკ ვულფი, რომ დანების სიყვარულიც ალბათ ბაბუისაგან ისწავლა, როგორც ჩვენ ჩვენი მშობლებისაგან და ბაბუებისაგან, მათ რო დაუნახავთ დანებს და რაღაც პირველი შეხება როა ესე გვაქვს ამ ადამიანსაც, პირველი შეხება, პირველი ურთიერთობა ბაბუისაგან ქონდა, რომ დანები შეუყვარდა, სულ ატარებდაო დანას და ქონდა სლიპ ჯოინტი, ქონდა თან სულ ჯიბეზეო და ამ შემთხვევაშიც თვითონ ბენჯამინ ბელკინი სლიპ ჯოინტებს აკეთებს, ანუ ჩამკეტი მექანიზმი რო არ აქვს დანებს, მაგათ აკეთებს და მაგით დაიწყო. ნუ ახლა უკვე გადავიდა ფლიპერებზეც, რომ ფლიპერების გაკეთებაც დაიწყო. ამ შემთხვევაში ეს მოდელი გასალესად არის ჩვენთან, ერთ-ერთი კოლექციონერისაგან და გაგიზიარებთ, ამიტომეთ დავიწყებ. მოკლედ, განსლინგერ ჯეკ, უმაღლესი ხარისხი კლასიკური დიზაინისა და კლასიკური ხასიათის დანების შერწყმა თანამედროვე ტექნოლოგიებთან და თანამედროვე ხარისხთან. კარბონები, gold marbled carbon, ტიტანი, ტიტანის კლიფსა, ამ შემთხვევაში კლიფსა მოხსნადი არის და ხუბს აყოლებს ბენჯამინ ბელკინი, bolster lock-ი, ჩამკეტი მექანიზმი და სუხარის უყენია. ფოლადი არის ეს 90-ივი და შეიძლება ითქოს, რომ გარკვეულწილად custom-ებს ალბათ ვერ დავარქვევდი, მაგრამ ნუ შეზღუდული რაოდენობით აკეთებს და ერთობა და როგორც წავიგითხე ხალხ ტექსტში, რომ უნდა რომ ჩვენც გავერთოთ და მის დანების დანახვაზე გაგვეღიმოს ჩვენს და სიამონება ვიმირიღოთ. მოკლედ, ძალიან კარგი დანა არის. სანამ დანაზე გადავალთ, კიდევ ხმა, ხმა აქვს ასწაული და ყველასგან განსხვავებული ზარივით არის. არ ვიცი რამდენად მოვახერხებ ვიდეოებში გამოშთეს. Ну, გახსნისას ზარივით არის, დაკეტვისასაც ეგეთი განსხვავებული ხმა აქვს. დაჟე, თუ დაუმუღამებთ, შეიძლება რომ არ გამომდის ახლა. აი, ესეთ სტილში რომ ათამაშოს კაცმა და აიცადე. აი, ზარივით ხმა რო აქვს, მოკლედ. პატარა რაღაც მელოდიასავითაც შეიძლება აწყობა ალბათ. ეთილი, ხელი სატინი გვაქვს ამ ვერსიაზე, ფოლადები 90-ივიები არის, რაც ხდება და რაც ჩამომდის, რაც ვნახე, ჯერჯერობით სხვა ფოლადზე არ შემხვედრია. ასეთი ძალიან საინტერესო დიზაინი. განსხვავებული და სიმართლე გითხრათ, თავიდანვე მაშინვე მოვიხიბლე და დაიპყრო ჩემი გული ამ დანამ. რა უცნაურიც არ უნდა იყოს, თათ სურათებში რომ ნახე თავიდან, ვერ მიხვდი დიზაინს. ესეთი თამამი დიზაინი აქვს, განსხვავებული, მეთქი ხელში როგორ იქნება და გასაკვირიც არ უნდა იყოს, ხელში არის ძალიან კომფორტული. ეს არის ორთითზე გათვლილი აქეთ და აქეთაც ეს ოთხითია, ესე ნაწილდება და ხელში ჯდება ძალიან კომფორტულად. ძალიან სასიამოვნო არის დანა, მოკლედ.
პრაქტიკულ დანიშნულებითაც ძალიან კარგი არის. Ну, ხარისხზე არ აქვს ლაპარაკი, ხოლო უკრაინტია მგონი თუ არა. მეთი წამით. Тя Hollow Grind-ი არის. ეს 90 ფოლადი, მოკლედ, ძალიან კარგი დანა. ასევე გამოირჩევა შეფუთვებითაც. ეს შიროგუროვი, შიროგუროვზეც მოგახსენებთ ერთ-ორ სიტყვას. გამოირჩევა შეფუთვებითაც, ესეთი. გეგონებათ რაღაც სუნამოს ვამგონებ. თავიდან შეფუთვით, მსგავსი შეფუთვები არავის არ აქვს და საოცრად ხარისხიანი. აი იმისა განსხვავებით, ამას გადავალთ. გაუხსნათ და ნახოთ. ეს სხვა მოდელი არის, პარემ ვიდეოში დროს ვიხელთებ და სხვა მოდელსაც გაგიზიარებთ. ეს მოდელი არის Midnight Jackie. ყველა მოდელისთვის ცალკე მუშაობენ ხატრები, დიზაინერები და ქმნიან ასეთ შეფუთვას და ასეთ ნახატებს. Ну საოცარია. ძალიან მაგარია. აი ესეთი კილო გვაქვს. შიგნით აი ესეთი, ну, კარდონის ჟეტონი, თავისი რაღაც მარკეტინგული წარწერებით. და აი ესე სასიამოვნოდ შეფუთული. სათაშორის დღეს ერთმა მომხმარებელმა ძალიან მაგარი იქნებოდა, რომ ამ ნაჭრების მაგრად ბენდენები ყოფილიყო და ფიქრობ შემდეგ კონტაქტზე, შეკვეთაზე ალბათ ეგიდიაც მივაწოდოთ, რომ ბენდენებიც აი გავსი ნახატები თან ყველა მოდელისთვის ქმნიან. აკაც რო ბენდენაში იყოს გახვეული, ძალიან მაგარი იქნებოდა. მადლობა ლატო იდეისათვის და მოკითხო და პატივისცემ აქედან. ამ ნაჭერს არაფერს არ უწუნებ, ძალიან სასიამოვნო ნაჭერი არის, თუმცა ну ბენდენი ალბათ მაგარი იქნებოდა. და ესეც Midnight Jack. აი ესეთი ვერსია არის. Chaotic Resin არის ვერსია, ესე ქვია, ტიტანი და იგივენაირად ეს 90-ი. ამ შემთხვევაში გვაქვს კლასიკა, Slip Joint-ი. იხ, ძალიან ხარისხიანი. Ну Slip Joint-ები სხვა სამყაროა. Ну, зоги индивидуалურია, მოკლედ არ ჩავუღნოთ იმ მაგას, ზოგი თავიდანვე უყვარდება, ზოგი სხვა რაღაცებს რომ მოიბეზრებს, თუმცა აი რაღაც ფლიპერებზე რომ ერთობა ბევრი და იმ ხმაზე და რომ ვარდება დანისპირდა და რაღაცა, აი იგივე სიამოვნებას მომჭებს აი ხლა ეს. ეს ერთი და ესეც მეორე. მოკლედ, ჯაყვა ჩვენებურად ძალიან ხარისხიანი. საოცარი ხარისხი, საოცარი მექანიკა, საოცარი ხმები. აქ უკვე belt setting box, belt-ის ანუ კამ ზუმფარის grinding-ით არის, იგივენაირად hollow დაშვებები გვაქვს, შიდა ლინზა და ესეთი საინტერესო დანარი. ამ შემთხვევაში ამას კლიპს არ აქვს და როგორც შევამჩნიე, დიახ, ტყავს აყოლებს, ტყავის ჩასადებს და სტიკერებიც გვაქვს. კაი, ტყავის ჩასადებს აღარ მოვიღებ. აა ესეთი Midnight Jack. კი, ანუ ყველა მოდელზე ასე ხატროვი მუშაობენ Midnight Jack. ამ შემთხვევაში უკვე სხვანაირი არის. კეთილი. აი. ეგ იყო Jack Wolf-ის გაცნობა. ისე გადავახვევ თქვენი ცნობართვით. უფრთხილდეთ დონებს. და საწავიღე. ხო. საოცრად კარგად მუშაობს რა. უცნაურიც არ უნდა იყოს რა ინფორმიდან გამომდინარე. აი ესეთი pocket ჯიბე არ შემხოდრია წვრილი, მაგრამ ძალიან კარგად მუშაობს backflip-ითაც. ასევე ძალიან კარგი front flipper-ი არის ხმას არივით და სამით გემრიელ დანამოკლით. დანარჩენი რა შუაში ახლა ეს კაცი აქ. შიროგუროს კეთდნევა ძალიან დიდ პატივს საცემ და ერთ-ერთი უდიდესი ხელოსანი არის ალბათ დანების ჩემი აზრით. თუმცა ნუ შედარებითია მაინც ვერტობიც ამონებას ღებულობთ, ხან ერთს ვიტყვით, ხან მეორეს, ხან იმის ხასიათზე ვიქნებით, ხან ამის ხასიათზე ვიქნებით და ამ შემთხვევაში ვიტყოდი რომ ჩემს გემოვნებაში აი ახლა დღესდღეობით აი მან ეს დაჩაგრა ახლა. ეს ფიგურად ზვირადღირებული არის. ამ შემთხვევაში ამდანების ფასი საქართველოსში არის 1100 ლარი, ფასები ფიქსირებული არის, არც მეტი არც ნაკლები გაყიდვის უფლება არ აქვს. ეს ახლა შიროგუროვი ნეონი.
როგორც უნდა ხე არის რაღაც $700 ფარგლებში თუ $800 იქ ადგილზე. Ну, ალბათ რაღაც ან მონდომების შემთხვევაში შეიძლება 600-სადაც აღება, არ ვიცი. მდგომარეობიდან გამომდინარე ისიც. სხვა backspacer-ი არ უყენია. ძალიან კაი ნამუშევარი არის, შიროკუროს ვაღიერებთ ყველა, თუმცა $700-$800. რა გითხრათ? Ну, а ეს რო არ კონდეს, ჩემთვის სად არის? Сад არის. Ничего. Пирзе არა წერია. А, აქ აქვს, აი, лого. Аი лого. Ну, логоში ვიხდით ფულს, ბრენჩი ვიხდით ფულს. ეხლა $700-$800 ფარგლებში უკვე ისეთი კონკურენცია არის. ეხლა ბოლო წლები მით უმეტეს წამოვიდნენ ეს საოცარი ხელოსნები, საოცარი კომპანიები, საოცარ ნამუშევრებს ქმნიან. ძალიან დიდი კონკურენცია არის. Da, și mă pas și eu că dacă s-a tămâia ne smeti motxonis surului cu acus. Ciotă piri lăglăgăbs. Ciotă lăglăgăbs. Iseți că da să ceri i knepa. Kai, hoda. Ciotă meti surului cu acus, da, albat kargi i knepa, dar o ai am să pasu segment să zi, apie chiar are $700, mara nu mă dădă nici ceva, ești la ești apasă să-i sadamia ne, va gărăb, helu nebari, cu la tău, ești așa, tu apasă-i. Umbralot უკვე დიდი კონკურენცია არის და რაღაცა მგონია რომ ვისურვებდი რომ მეტი ხარისხი მოეცა შიროგუროს ამ ფასებშიც კი. რა თქმა უნდა ნახატი არის და ხატვარი როგორც დააფასებს და რას უღირს ისე აფასებს თავის ნამუშევარს, თავის ნახატს და თავის მოფიქრებულს უამრავი იქნება ახლა ამ დიზაინზე, დეტალებზე ნამუშევარი როგორ ხატავენ ხოლმე და რა თქმა უნდა ყველაფერი მესმის, თუმცა მეტ ხარისხს ალბათ მომინდომებდი, იმიტომ რომ რეალურად ახლა მე რასაც ვფიქრობ შიროგუროები, ანუ ის რაც შეუძლია, ეს არის მის შესაძლებლობების ალბათ ერთი 10% ჩემი აზრით. ის რაც შეუძლია, ის რაღაცა რო გაიგო უკვე რა არის ეს შიროგუროები, ალბათ ერთი $5000-დან იწყება ეგეთი დანების ფასები რა და ეგ უკვე რაღაც საქართველოს და ქართულ რეალობაში უკვე ასტრონომულ თანხებზე გადის ალბათ. Ну, я хотел допустить, что албат GB-დან გამომდინარე უზომოდ მაგასაც, მაგრამ ხელოვნება მოკლედ. აღიაროთ შიროგუროვიც. Neoni, Neon Zero მოდელი. მექანიკა კარგი, თუმცა გადასაჭერია. შიროგუროვის სახრახნისები არა მაქვს, მაგრამ так. ისედაც დანაშრილი არის, ასოც უყურებ და ერთი ух, а кетом хорис триалებს. Да, сауроудо тапонили არის ლოქთები. Да, მე რა ნახოთ, მოკლედ. Хо, да, шефтва კიდე, шефтва გემახსოვრებათ ჩემი ძინა ვიდეოები, რაში ფუთავს ეს ადამიანი, აგერ ადამიანი, გასმა ხატრები შრომობენ, ყოლობენ. რავი, шефтваზეც მეტი პატივისცემა რო იყოს ამ ადამიანის ხედან, კარგი იქნებოდა. ძალიან დიდი დრო გავიდა იმის მე რაც პირველი ვიდეო ჩავწერე შიროგუროვის шефтვებს და ეხლაც იმაზრზე ვარ. რო აი მაგითი ერთობა რა, რო აი ესეთ დანებს აკეთებს, დევს ფუთავს რაღაცა ნაგავში და აი ეგრეყიდის და კიდე მე ეგრე მგონია სხვა ახსნა მაინც ვერ მოუწევნე რა. ბევრი მაქვს ნაფიქრი მაღაზე, დიდი დრო გავიდა და ეხლაც მაღაზრზე ვარ. სხვა ახსნა არ მაქვს. კაი, გასალესად არის ესეც ჭირს მე. Ну, патер-патер დაზიანებები აქვს. სხვა საوارაუდოთ მლესავს ცოტა აქ. აცდენები აქვს. რაზე დაყნობით ვიძახ ახლა მოც ეს ანალიზი დიდდება შედარებით. აქ პატარაოდება. ერთხელ ქონდა, ერთხელ დაემთხვა, რომ ორი ერთნაირი მოდელი მქონდა ზუსტად და ერთი უკეთესი ანალიზი იყო. მეორე შედარებით ნაწოლები იყო და გასკელებული იყო აქ. ალბათ იქაც როლესავენ ხოლმე, ну, ესე კონვეირულად როგორც დაბალ დონეს დანებს არ ლესავენ. ნორმალური ხარისხისთვისაც, მაგრამ ალბათ ლესვაში ერთ-ერთი გაიქცევათ ხოლმე და ხანდახან რაღაცა ეს ანალიზი გაუსკელდებათ ხოლმე. ამ შემთხვევაში ცეგრი არის, რასაც უყურებ. კეთილი შიროგუროვი გადავდოთ. ჯეკ ვულფი ფავორიტი ვიდეოსი ულამაზესი. კეთილი და ბარემ აქვე გაგიზიარებთ პატარა დანებს, არიან ცალკე, მიმდევრობა დავარქვათ, მიმდევრობა ალბათ მიმდევრობა დავარქვათ პატარა დანების მოყვარულებს. ალიკო, აქედანაც მოკითხო და პატივისცემა. აი ესეთი პატარა დანები გვაქვს აქ. ამ შემთხვევაში ჩავესე მითხრა რომ ახალის კი ვერ ჭირდაო და წინამხარე ჭრისო, ეხლა ვუყურებ და წინამხარე ნორმალურ მდგომარეობაში საერთოდ აფეში გამომიყენებიაო და ფიქრობ გალესვა ხო არ დაო გამორჩა თაიმ ადგილს, ანუ გაილესსა და ვითომ ეს გამორჩათ
Nu ar fi șer ca omul care nebia o dame, nu tel six de zer da bla bla bla. Ani ești hilari la gata de gasmule. Și e liba gasmule, a câtari cad mogonul ce buac. Înțeam, uite, ai haze chance. Patara ze cad mogonul iaris. Uglet, gada ile se bam. Ho, ceau și stake. TAK, modele. Am și trebuie așa, ești tanto versia. Acolo, ugrandi, este tu la mazăsi, peri. Po, este tu la mazăsi, peri, ce am gemul lepti. Შემდეგი, შემდეგი გვაქვს დროპის და ოქს. Ანუ ახსოვს. Ხო, კოლაბორაცია არის ოქსი. გამოკლეს დროპის და ოქსი დავარქოთ. ოქსის კოლაბორაცია. ესეც დანა არის. ესეც პატარა მცირე ზომის, აქ პატარა ჩოილი გვაქვს. ხელში რომ დავიჭიროთ. Ну ძალიან პრაქტიკული და ძალიან კარგი და ასევე ფლიკიც ძალიან კარგი აქვს. Შემდეგი გვაქვს კონცეფტი. Cinelebi, nu titane vi prezire bule vi uke ara uisa var cu curs, ai strela se vi uke standard ti vit ca mu vidaro, ai im zgau se haris he vi uke standard ti aris ro, magazin na klebi, am si tu hoist ho, ce au isa tsuka klebi se vi uska. Ese tsuka sa le si aris, concepti, crozeria, Dirk Pinkertoni, aho, anu colaborație aris, concepția ta, Pinkerton Shoris. Da, ესეც კონცეფტი. Ამის გახსნა სიმართლე გითხრათ. Სადოთ. Კაი, პატარა პრაქტიკა უნდა. Აი ესეც მინიატურული პატარა დანა. გახსნ მდგომარეობაში ხელში გამოლავს ადამიანი. გასალესად ეს ცოტა რთული იქნება ალბათ. აჰა, აქაც დირკი მიკერტონი. Კეთილი, კარბონი, ფოლადი, ფოლადი, ეს 35. Ai ესეც საინტერესო. Ქართულად როგორ თარგმნით ხოლმე ამას? Bid. Რა ვიცი? Ai ესეც საინტერესო თავის კალა და თავისივე სათოლეებით. Სიგარეტის გვაქვს. Ეთილი. Nu mi-e gubri, bă, dar n-aș ingles fazia, ar fi mult auzit. Tot ce halin dit hasga cu zel de bal. Visa ta anga interesat, ce gila ceas crulot, raga tu el video, bi, hola pe rat, bi, s-o dile, s-o zi, dar rat, kim au strat, instrumente, bi, hola pe zimok, ceas el video, bi, da, hola pe video, sunt gurci. Rai, strat, mi-e da. Ce curs? Aris. Aluba urdrăpistus. Patra ce n-ar zgava că te pcale suit ca ele sa. E ta dirti. Ta vedea nu am cine e. Și am de cam vin. Hai scut hebe. Mohmare bisa ca nararis. Uba ultima mea patroni aris. Sota perfecționisti da. Hai scel și spatra cu hebe. Sota sota cu te buda da. Și hai de trogura cu ceamă clebile. Nu hai și uke. Uhe și atar muhtes. Aket pharis, ai scut hebi si aris. Nahevrat, urmuz da hut kratu se bze gamudis, se ne ukuta zve de bulda. Aku kum tlienat i ko se da se darbi basri kut hegamudita. Alba tu dnam darbi le bulzo opili ko se darbi tu kete si ikne boda. Sua na lesi, ai se ti gamudita. Nu e ca se dzean dzean tiri odeni patarat stom lebe viaris, lesu avori kotavi si magleze. Tcheli ar aris ehlak dashveba da upro tcheli chelebuda albat, magram ais hollow grindi aris da magis kharze mains zalyan zalyan kargi jra ikneba. Tsamit. Zalyan kai sibasri aiqo. Malloba quratghebistvis.